Batonero. Colegue. Orio de otit hi propens libertas. Nemita gavixeno. Athas chras ormotsda tsilis sekteber. Chveni skolis axmaurebuli derefani da vigats baktiani gogona chems karebtan patus. Ne upirveles qovlisam katsra dapukse is gogona saskolo forma ra dargatsvianet. Man ki mipasukha me mosavli ara var. Tkven skolashi gamanatsiles masavleblat. Ase moida chvens kolektivshi chveni savareli mikhel. Inum stul 10 tseli imushava chvens skolashi. Da qelas ise shegapara tavi ro namdvilat batoni dres animos dabadebis dgie magram khebis nasvlats kitev ertkhel minda gamouchhado sapeduri skolis mitoebis da isotsve chemoni chemo zritpaso chemo saqvarelo nino როგორ დაგივიწყოს შვენიერი ხანა როცა შვენ ღამებს ვათენებდით ლექსების კითხვაში შენ ისე ალამაზებდი ჩემს მარტო ხელას ცხოვრებას დავიკითხე რაიმე იმ ლექსებიდან ნინო ხო ან ბანკება კეთევან წამებულის შესანიშნავი ან ამას ირი Ba, benel sam jdoni, ga, gul tam dugra, don, dada guli. En esret veba, vin, vis moeba, zen zedi zeda, sa sedartu. Tan tal mi çemni, in esret irksiz, kan kamaris misgan, las lame buli. Man milat modi, nar nakadula, Onu desnahon ar urebuli. Davrundi skolas Nino, şen saciro. Nino, sadarian vaja otari. Tavaron otama, et oba ragaz gada udebeli saknedi şefta. Am ileblat vole. Şesanişnavi gmadvini kravs, Nino. Şesanişnav. Ay mahsops, am khutio de tristinat, კვენთან ვიღავით და მე და დემნამ ნამდვილი გამოცდა მოუწყეთ. გავაცხრა პირდაპირ. სიამოვნებით ვიხსენებ იმ საღამოს. და საერთოდ მიხარია ასეთი ახალგაზრდების არსებობა. ამას ინოთკი ჩემთან ერთი მოწაფე მოვიდა და მითხრა. დემნა მასწავლებელო, რასაც თქვენ გვიქაძაგებ და გვასწავლით. სახში სულ საწინააღმდეგო გვესმის. მაგრამ იმასაც ვხედავთ თქვენ როგორ ცხოვრობთ და ჩვენებს. თქვენ როგორ გაცვიათ და ჩვენებს როგორ. თქვენ თუ მამაჩემს. ეს კარგი ცხოვრება კი ყველას გვინდაო. მერეო. აი რას უწოდებ მაგ კარგ ცხოვრებასაო? შენ რა უპასუხე? მართალი გითხრა ვერაფერი, დავიბები. არა ყოფილა შენი საქმე პედაგოგობა. არ უნდა დაგაბრიონ ასეთმა ხალხმა. ჩვენმა შვილებმა, ჩვენგან საქართველოს სადღეგრძელოს მჭერმეტყველური თქმა კი არ უნდა ისწავლონ ხოლმე. სამშობლოს სიყვარული უნდა გაუჯდეთ ძვალსა და ბილში. რა შუაში აქვს საქართველოს? კაცო, იმ შუაშია რომა. შენი მოსწავლე ვერ გარკვეულა ცხოვრებაში. შენ კიდევა დაბნევისა და დამუნჯების ნაცვლად უნდა აგეხსნა მისთვის ვის მხარეზია სიმართლე. გამელან ზღამშობლები. თუნდაც არც მაგას არ უნდა მორიდებოდი, ოღონდ მიმხვდარი რომ კარგი სმაჭამითა და ჩაცმა დახურვით არ განისაზღვრება ადამიანის ღირსება. არა როგორ დასტოვეებ უპასუხა? რამე პასუხა აბა? იცხოვრე ჩემსავით 80 მანეთით და იარა გატყაულმა თქო რა? შენი მოწაფე კი არა. შენ აკოფილხარ უღირსი პედაგოგი ამ სიტყვების შემდეგ. რა მოგი
გადავდო ტესტამენტი არ არის საბა. ბატონო მიხეილ, არ შეიძლება ყოველთვის ყველაფერი გადადება, არ შეიძლება. ბატონო თამარ, ნუ ჩავუწარეთ ნინოს დაბადების დღეს. ე მაპატიეთ ხალ ბატონო თამარ, მე გამოასწორებ ამ შეხს. დემნა ჩემთან გეკნება საქმე. მოდით, ჩვენი ახალგაზრდების საფრთხეზე შევსვით. საფრთხეზე. ისევ საფრთხეზე. შევსვით ბატონო, შევსვით. ბატონო თამარ, ჩვენ გვწამს მათ. ნამდვილად. პატივს ისევ მათ. ნამდვილად. კიდევაც დაიზრდებიან ალგეთს ლეკვები ფისად. დავზი. ვაჟი. ვაჟი. ჩემი ერთად ერთი კანონ მეორე პეი და უსაყვარლესი ჩემს სადღეგრძელო არჩეს. ვაჟა, ვაჟა, ვაჟა. სწორედ შენ სადღეგრძელო. მადლობა. გაგიმართლე შემოვა. დიდი მადლობა. იცოცხლე და ვეცდები. ის ჯანმრთელობას და დიდი მადლობა. ვაჟა. კომიჩი ვიცი ის ურჩევნია მამულსა რომ შვილი ჯობდეს მამას. ბედნიერები ხართ ახალგაზრდები. მე რომ ახალგაზრდა ვიყავი. თქვენ რომ ახალგაზრდა იყავით. რა მე რომ ახალგაზრდა ვიყავი. ყველაფერი სხვანაირად. ვაჟა ძილის დრო. არ მეძინება. შორის მაშინ გრუზად მაქონდა აღარ რომ დავირტყი თავზე დეკონტე მასე კი არა და ხოდა ამ გამოსაშვებს საღალოზე არ ცხადდება ჩვენი კლასის ყველაზე ლამაზი გოგო ნინო ჩემანოდარ თურმე რაში ყოფილა საქმე ნინოს ერთი ნაცრისფერი კაბა ჰქონდა
რომლის ფერით სახში უნდა დაღიზიანებდა. ის ვაგაბა მის გარდერობში არ მოემოვა. ხო და ნინოაც არცაცია, არცაც ხელოდა ეს კაბა. გააქან ბებერი ხატვართან და ზეთ ყვავილები, ყვავილები მოახალა. ხო და წამოვიდე ხლა რომ გამოსაშვებ სახამოზე ნინო და ზაში ჟუჟულა წვიმან მოუსრო. მოგეხსენებად რაც დაემართებოდა კაბაზე. ჩამორეცხა, ჩამორეცხა. ადონებო, ამას ახლა იმიტომ ამბობ, რომ ჩვენი ქალიშვილები ვეღარ გაიგებენ, ვეღარ მიხვდებიან ამას. ჩემი გოგოზი ისოგა ორი კვირი დამოაგდო ბიუჯეტიდან ოჯახს. Ha, çavulo. Ha, çavulo. Ha, sa. Ha, gamazı. Ha, gamazı Nino. Yıldızı Nino. Hangi versu? Fezze. Başka çıkmartırın. Ha. Ya, asi strapat, davaş gazı bu şvildalır. Gamazı. Ne olacak? Kars, kartılı kalış etalans. Ah şeydi. Ay! Hadi olsun. Ufalo tamada. Ufalo tamada. Benis ne barki tu şeyizleba erti sadgenzelos uflebats momse. Zane. Badonebo. Meminda başa sadgenzelos şevsva. Hagi marjo şelo başa. Şevabaca, kalki marcos. Kalır. Mamaşenma, pelaferi kaketi, imis atış rom. Hiyaruli da, utardeli, sore bak, onda Şevabaca. Koda, daha fazla estoren. Sone bulma babu açılma. Saç almam açım, zerti, kancali da, dasa koci kalki, siya da utu. Omra baykidi bazvado ne boda, martlats gartul da tsqoreba, didi konkurentsia, zlieri unda iqo, unda shegazlos levos gadana da, svas unda dastro pirveli datsma. შეიძლება მე უსდებოდე მაგრამ მოიცა ჩემო და კალბატონი მართალია შეიძლება მე უსდებოდე მაგრამ მეწმუნეთ რომ კარგი მინდა ჩვენი შვილებისათვის ისინი ხომ ჩვენი ცხოვრების ყვავილები არიან უფრო სწორად შობლების საფლავზე ამოსული ყვავილები Başta sevmemiz, hala. Bağır. Ne? Kankamız. Bağır. Ne ratı çatı, ratı çatı? Kim o? Baza, ay sonra gömünü rastlayan ki. Şuan, kuvayla pırsız vakitim şu çöğünü şüle bir saat. Nino, gel batı dedi yine, gel. Nino, rayonşi, talaksırım vızı. Dağır, çamuz bir saat. Evet milleti o mum diz, tramvayız da ne kadar. İşte kadar içiyor, kalan. Vistiz vakit de bana şu dörde düşen işüyle bizler. İngilizce'ni garantiyle bir gün de var. Sağukete su pedagogi de okuyla be. Musilik arvusu garantiyle bir gün de var. Sağukete su. Bekleriz, lorelis, samudreli, metri yapıyor. Mevin de müziniriz, mağabas. Öyle mi çevam? Öyle, ay siz gazınız, araysan daksınız. Sintayla, gazınız, kebitunda zahit sorumasınız. Veda sudur. Seni dinle hoca. Kön pikro, tronek sanmanız ya. Hap, kavamıza. Kıbrılan. Yeah.
Yadalarım.